ვა, იზუნი ძმებო. დებეს, ნუ აკეთე გაგამფრენ ახლა მაგის გულობით. დავაჭერ ახლა F7 და გაგაფრენ ამ წუთას. ქიო, იმ მანქანა რულზე დაჯექ, რულზე. მე დავჯდები რულზე. შენ უნდა დაჯდები ჯერ. კაი, 141 გაჩერდი ახლა. გაჩი, არ წახვიდი, არა, გაჩერდი, კაც ვასწავლი ახალ შემოსული. აი, ძმაო, რა პრობლემაა? რა შვები ძმა? რა დავქოქე? სად მიდიხარ ძმა? რაში? წამიყვანე რა. ალო. ალო, პატროლია? ვერ გავიგე. ალო, პატროლია? პატროლია, ალო? აუ, ორ პატროლია? 16. პატროლია? ვიცხორი? 150000-ად მოგცემ. ხა, მოიცადე და წავნახო რამდენი მაქვს. თქვი 36000 მომეც და მერე 4000 მერე მომეც. გადმოგირიცხავ მითხარი. მოიცა? რა ტყუილები, ანუ ჩაგირიცხე მეთქი რა გავქნა, ეხ ჩამოჭრილი არის. ჩემო ძმაო. ვერ გავიგე? რაზე ძიხარ, რაზე? დაცულ ტერიტორიაზე ყოფნა და დაუმორჩილებელობა. და ვიღაც ჩამოვიდა ადვოკატი ვარო, გირაო არ მაქვს მეთქი, გააქო, ფული ჩამარიცხინა და დატყდა. ანუ რავი, მაგ ადამიანებს ვერ შეცვლი რა. მითხარი კი. 7 8 7. დოუ ნანა, დოუ ნანა, დოუ დოუ. გამარჯობა გენაცვალე, რაზე ძიხარ? ანუ მესამე ჩამოდიხარ მესამე ფორმით. გინდა სხვა ტანსაცმელი მოგცე, ის მაინც ჩაიცვი. რაზე ძიხარ, რაზე? სხვა ტანსაცმელი მაინც ჩაიცვი. რაზე ძიხარ მეთქი, რაზე? რაზე ზიხარ არა? რაზე მე 40000-ად გამომიშვი 80000-ად ვთქვი მე კაცო. ბრჭყალებში. დაიჭირე სად ბრჭყალებში? ადამიანია. დაიჭირე. რა გინდა მეგობარო, მე რატო გამიტრაკე საქმე? კარგად იყავ. დაუმორჩილებლზე დაგსვესო ხო თქვი? რომელი ხარ? ჩამსვეს მე და დააკავე. დაამსვესო და რა გამაგმეტ, რომელი ხარ? მე რომელი უნდა ვიყო? და აქ რა მეგობრის სანახავად მოვედი. რა? ჩემი გამო არ 40000 რო ამაყია იმის გამო. ანუ ვისაც შეუძლია მას გამდიდრება, უბრალოდ ანუ ზღვის ცხოვრებით ცხოვრობ რა, ზღვის შემოსავლებით ცხოვრობ და ანუ წადი იმუშავე, იშრომე და შენც იშოვი. იმან თუ იმუშავა და იშრომა, შენ რატო უნდა წაართვა იმას? მეტი არ გვესვიან. ბატონო, ჩავდივართ არმიაში უკვე? ესე ხო მოიცა? აა, ოხ. ე, არ ვიცი რა ისა. ე. ე. დაიცა, ეხლა რა ქნება? აი რო დამეწევი, დარეკე ძმაო. გააჩერე. ნუ მემალები, მაინც მოკლავ. შევრიგდეთ. არ შევრიგდეთ. კაროჩე, მნიშვნელობა არა აქვს, ხო, რას დავიძრეთ ასასას, ლიჟბი მწვანე იყოს. მოდი ძმაო, არ წამოდი. მხარზე აყვანაო. გავჩქინოთ ინდივიდი, აბა ინდივიდს რა აქვს, გავხსნი ზუგჩანთაში აღმოაჩნდა RPG სამი ტყვით, მასკას მოიხსნით თუ ჩამოგახიოთ. ანუ ჩამოგახიოთ კი ბატონო. არა, ძმა, რატომ? მილიარდი ძმა 195 არ და 195 ერთმანეთს რო კაოს როგორ არ წვენი ეგენაც. ჩემი სათვალე იღებს ყველაფერს აი. დიახ, დიახ, გადაიღე. 31 დღიანი ბანი ნახვამდის. მომავალში ვხვდი რამდენი. კლე ბიჭო, ეგ ვიდეო დედაშენს გავყიდი ტრაკში. ტიპი 125 ჩადა. ბიჭო. იტირე ბავშვო, იტირე. სად ფეთქი ხო არ შემოგაწოდოთ? 118. თუ არ ხართ მარტო მიაწოდე მუტლიდან ქვაბივით რო გავხდი ცოტა ხანში. სახლში მარტო ხარ პატარა ბავშვი? დედაშენს ქვაბივით რო გავხდი ტრაკსა მერე იძახი. ბავშვი, სახლში მარტო ხარ ბავშვი? როგორ შეულურადღყოფას აყენებს? არ იტირო. 12 წლისაა ძმა. კაი რა იყო ძმა? აა 15. არ ხარ 15-ის. იმდენი შენ დედაშენ ვიცი რაც. რატო?